ღმერთს ვევედრები, რომ დედიკო მალე გამოჯანმრთელდეს. სვანეთის მთების ულამაზეს შვილს 11 წლის მარიამს დიდი ტკივილი აქვს. მისი დედა ავად არის. ბავშვის ყველაზე დიდი ოცნება საყვარელი დედის გამოჯანმრთელებაა. გონიერი გოგონა ფონდის კორესპონდენტს მორცხვად უმხელს თავის ბავშვურ სურვილებს, რადგან ერიდება დედას ძვირიანი ნივთების ყიდვა რომ სთხოვოს. იცის რომ მას მედიკამენტები სჭირდება და კიდევ 6 დედმამიშვილი ყავს დარჩენი. ამიტომ ბავშვი ოცნებას მხოლოდ თავის წარმოსახვაში ბედავს. ველოსიპედი ხომ ყველა ბავშვს განსაკუთრებულად უყვარს. გამონაკლისი არც მარიამია, თუმცა სამწუხაროდ არ ჰყავს. შესაბამისად ვერ დადის ჭუბერის იმ ულამაზეს ბილიკებზე, სადაც სხვა ბავშვები ხალისით დადიან. როცა ბავშვებს უყურებს, გულში ფიქრობს, როგორი იქნებოდა მასაც რომ ჰყოლოდა საკუთარი ველოსიპედი. მე ვოცნებობ, რომ მქონდეს ველოსიპედი. ჩემს დედიკოს არ ვთხოვ ველოსიპედი რომ ვიყიდეს, იმიტომ რომ წამლებისთვის ფული არ ჰყოფნის. ბავშვს არც ტელეფონი აქვს, რომ სვანეთის ულამაზეს ხედებს სურათები გადაუღოს და კლასელებს გაუზიაროს. არადა სვანეთის მთების ულამაზეს გოგონას ფოტოხელოვნება ძალიან იზიდავს. მე კიდევ ვოცნებობ, რომ ტელეფონი მქონდეს, რადგან ჩემს კლასელებს აქვთ ჩატი და მეც მინდა რომ შევუერთდე. სვანეთში არის ძალიან კარგი ბუნება და ტელეფონით მინდა რომ ბუნებას გადავუღო. ფონდის მეგობრებო, ამ კეთილთვალება ბავშვის ოცნებები ჩვენს ხელშია. მხოლოდ თქვენი გულისხმიერებით არის შესაძლებელი, რომ ბავშვის სევდიან თვალებში ვარსკვლავები ავაციმცინოთ. ის ამას ნამდვილად იმსახურებს. მსოფლიოს ყველა ბავშვი იმსახურებს ლაღ ბავშვობას. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.